კარგად იყავით. ნახვამდის. ბატონო ამირან, როგორ არის საქმე? სახეზე ხო კარგად აიმახსოვრეთ? კი ბატონო. ეს მაგის მისამართი. დაიმახსოვრეთ? კარგით. ჩემთან კონტაქტი ჰქონდით. როგორც სხვა დროს. გასაგებია. მე ვარ. ზადარი. გასაგებია. მოვწამდით. ისმენთ ცივი წყალი მომიტანე და მე თურქული ყავა.
ერთი აგლია. ჩქარა ეზოში ჩეჩმა. აი გამარჯობაში. გამიმარჯოს. რაფერა საქმე? აი თუ საქმეა რა. რეიზა კაცო. დაუბოდიალობ ამ ღნის კაცი ამ ტყეღრეში და დავისდებ ამ უპატრონოებს. კი მარა. აი სახვენელი შენი ხომა? ჩემი კი. აბა. რო არა, მომართუმენ. შენ აკოური არ უნდა იყოს შემობადონა. ლანჩხუთელი გახლავარ სულგულაძე. იყვე ჩამოვედი სანადიროდ. ვერ შეგიჩევია კაი დროი. რეიზა. იღზე ჩვენში დეკემბერში ნადირობენ. რა დროის იხვია ახლა? მაი კი ვიცი, მარა ცოტა გულს ვაყოლე პაწას. ო, მაი კაია, ნამედანი კაი. დროი თუ გაქვს, რა ჯობია მაგას. შენი სახელი? ლოტოს. ჩემო ლოტოს. ერთ კაც ვეძებ ახანა. მაღალი ზორბა კაცია, კაი შესახედი. ასე 45 წლის ხალახელი. თვალი ხო არ მოგიკრავს ადმე? აა. რეიზა ეძე. ჩემი დისკ მარია. მიატოვა ცოლშვილი უპატრონ და გემეიქცა. მერე ამისთანაგას წეღრეში ეძებ, შეგაცო? აბა სადვეძებო? სადამ აი ქობულეთის პლიაზე იქნება ნაშებში. მართალი ხარ ხომ იცი? მართალიო, აბა რა ვარ. ესე იგი არ შეხვედრია აფერი კაცი შენა. არა ძმა, არა. რო შემხვედრო და რეზა დაგიმალავ. მაშინ წევედი მე. კარგად იყავი. კარგად იყავ, კარგად. ია კონდა ახლა ამას ლანჩხუთელის. მაგის ხურდა არა მაგ ბატონო. ხურდა არა ასაჭირო. აბა რა ვქნა? ზეღან ორ კაცს უნდა მე მიეცი. აი ეს ნომერი დამიწერე ახალზე და ფული შენია. ჩემი სიკვდილი. ამის უფლება არა მაგ ბატონო. ინებეთ? ურამის დავალებით გირეკავ. დიახ, დიახ. თქვენ მიძანდებით? შვილი ვარ.
დააგდე იარაღი. ბიძინა, ცოცხალი ხარტო. ვა. ვა, გადარჩენი ხარ, ძმაო რა. აჰ. კიდე კარი. შუმში არ მესროლებ. რა ბიჭო, რა ბიჭო მომკიდე ხელი. ლელა. საღო ძმაო რა. რა მაგარი სოლახს თონია ბიჭო, პიდაპირ შუმში არ დააჭერეთო. რა მაგარიო, კერჩი უმიზნე. მაღლა მე აქვს ამ შათლახს თო. ვინ არისო ბავშვი? ასე ვერ მოდი ხარ ვინა? შენ რა იცნო? რა სრობა უნდა შენ ჩემ აზერაგიას კაცია რა. ვინ არის? ესე იგი ჩემ მოსაკლავად მოსულა რა. აუ, პარადეს. გამოიცანე. გუშინ გახსოვს რას გეუნებოდი? ახსოვს ხო? აჰა. ბედი. მე ვარ მე. ბიჭო, აქ ტრუპია. ხო. არ არის რა თვითონ ხარ ახლა მაგიზრო. აქ მოხვალ და ყველაფერს გაარკვევ. ამთო სიხარულიზე მოგასალმით გზას. ხო, ბიჭო. ერთი ორი ბოთლი პივა წამომიღე რა. დავა. რა ჩემი შეჩემა? აჭერი ნებჩემთავს თუ? აჰა, ეს გამომართვი. ეს რა არის? ჩემი სახლის გასაღებია. დავა ახლა დაგაზე თბილისში. გომართელის 17 ბინა 21. იქ მასივაში ცოტა კვერცხია, იქით რაღაც კარტოფილი ყრია და უჩემოდ არ გამოხდიდე შეჩემა. რად უნდა გამოვიდე ბიჭო, გაგიზიო. დავა დაგაზე ფული გავაკ? არა, გაფიქე. მოიცა. აა. აი ძე. იგარი. აჰა, ესეც აიღე. ე. აქ ტოპია, თო. ეს არის ამირან დვალი. თავის სადაზურო სამართლოს ყოფილი მაიორი. პროფესიონალური მკვლელია, ამასინათ ფოჩი. ხუთი კაცი ჩაცხრილა. ხო და მათ შორის ეგაზის დანაშაულებრივი საქმიანობების მთავარი მოწმეა. ნუ ამას დავალებული ჰქონდა ზერაგიასგან და სოს ეგაზისგან ჩემი ლიკვიდაცია. Agroperes rokizrosti tudai bet.